კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკური პროგრამის ძირითადი პრიორიტეტები და ნაციონალური მოძრაობის პასუხი. თითოეული მოქალაქის თავისუფლება და კეთილდღეობა, ასეთია ივანიშვილის პროგრამის ძირითადი ღერძი, ბიძინა ივანიშვილის მიერ წარმოდგენილ პროგრამას, საკუთარ პროგრამასთან აიგივებს მმართველი პარტია, უფრო მეტიც ნაციონალები ამტკიცებენ, რომ ის, რასაც მთავარი ოპონენტი მოსახლეობას პირდება, მათ უკვე განახორციელეს. უფასო სამედიცინო მომსახურების სადაზღვევო პაკეტი, სამართლიანი სასამართლო, დამოუკიდებელი მედია და ძლიერი სოფელი. ასეთი არასრული ჩამონათვალი იმ საკითხებისა, რომლის რეალობად ქცევას ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გეგმავს. ქართული ოცნების პროგრამულ პრიორიტეტებში ხელისუფლება სიახლეს ვერ ხედავს და აცხადებს, რომ ის, რასაც ივანიშვილი ოცნების სფეროდ მიიჩნევს, ხელისუფლებამ უკვე განახორციელა. ჩვენთვის ყველაზე მთავარია კიდე ერთხელ დავაყენოთ ჩვენ მოსახლეობას, დავანახოთ თუ ვინ არის უფრო მეტად მომგვარებელი პრობლემების, რომელიც აქვს ჩვენ მოსახლეობას, უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, ხელმისაწვდომი და ხარისხიანი ჯანდაცვა და დაზღვევის თემები. ჩვენი გეგმა გვაქვს, ჩვენი პროგრამები გვაქვს, დასაქმების, ჯანდაცვის, განათლების, თუმცა ბევრი რამ მოვისმინე იგივე, რასაც ჩვენ ვამბობთ, რასაც მინდა ხაზი გაიცეს. ქართულ ოცნებაში ხელისუფლების პარალელებს სასურველის რეალობად გასაღების მცდელობას უწოდებენ. აბსოლუტური აბსურდია, შეუძლებელია იყოს ნაციონალური მოძრაობის პროგრამასთან რაიმე კავშირში, ახლოს კი არა და სადმე შორი ახლოში მაინც, იმარტო ბიზნესის გამო, რომ ჩვენი პროგრამა ქართული ოცნების პროგრამის თავარი ამოსავალი და დასაღდენი არის ერთი ცალი ადამიანი, ამ ქვეყნის ერთი მოქალაქე, მისი პრობლემების მოგვარება, მის გარშემო უნდა იტრიალოს თერმა სახელმწიფო აპარატმა. რამდენად შეძლებს ქართული ეკონომიკა და სახელმწიფო ბიუჯეტი ივანიშვილის პროგრამული პრიორიტეტების რეალობად ქცევას, ამ შეკითხვით ეკონომისტ თემურ მურღულიას მიუმართეთ. თუ ეკონომიკურის და ის, რომელიც უნდა შედგეს და არა ის, რომელსაც დღეს გვეუბნებიან, რომ არის, შედგება და რაც იყო საუბარი თავისუფალ სასამართლოზე, ბიზნეს გარემოზე, ეს ყველაფერი რეალურად ამოქმედება, ქართული ეკონომიკის დისპოტენციალი რეალურად იძლევა იმის საშუალებას, რომ სოციალური ტვირთით და განათლების ტვირთით გაცილებით უფრო მაღალი იყოს, ვიდრე დღეს არის. თემურ მურღულია ფიქრობს, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შემთხვევაში შედეგი ერთ წელიწადში დადგება.